აბა გიო, სად მიდივართ? მზად ხარ? თავგადასწევლებისთვის მზად ხარ? კი. აბა წავედით, მაგრად უნდა გავერთოთ მე და შენ ერთად. წავედით. ჩავალაგოთ რაღაცეები. გიო, აბა როგორ ხარ? კარგად. აბა წავედით, დღე ხარი. 3 საათი, შუადღის 3 საათი. და გავდივართ ქალაქიდან, ვაპირებთ სათევზაოდ წასვლას. ნახოთ, დაგეგმილი გვაქვს, რომ ტბაზეც ვითევზაოთ, მდინარეზეც ვითევზაოთ, მოკლედ ვაპირებთ, რომ სასიამოვნოდ გავატაროთ დღევანდელი დღე. აი ხა ბენზინს დავიმატებთ, გიოს ჩაეძინა და გავაგრძელებთ გზას. აი ახლოს ვართ უკვე, დაახლოებით ალბათ 10 წუთში უკვე ვიქნებით ადგილზე და დავიწყებთ თევზაობას გიომ გზაზე. შენივრად გამოიძინა, მოიხოდა. აბა გიო, რა სიტყვი შენ? ბევრ თევზებს დავიჭერ და კაი თევზაობა გამოგვივა. მართლა? ხო. რა თევზი უნდა დავიჭირო? რომელი თევზი გინდა რომ დავიჭიროთ? კალმახი. კალმახები გინდა რომ დავიჭიროთ? ქორჭილები? ქორჭილაც დავიჭირო და კიდე და მერე რა? არ ვიცი თუ იქნება. და მერე რა ვქნათ რომ დავიჭერთ? შევწვათ. შევწვათ? ხო. კარგი ბატონო. აი ტბაც გამოჩნდა. აი ნახე როგორი ტბა არის იქ შორს. ესა. აი იქ. აი. შეიფსრეფარება ცოტა. აი უნდა მივიდეთ და იქ უნდა ვითევზაოთ. ჩამოვედით. გიორგი მიადგა ეგრევე, რას მიაგენი მამიკო? რა გინდა? რა? ამოიღე რა. აი ისე მე. აი მოვედით წალკის წყალსაცავზე, ეხა ავაწყობთ ანკესებს და ჩავალთ ქვემოთ. დავიწყებთ თევზაობას. ესეთი გრილია მინდია. დაახლოებით 5 საათია. რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ რამეს დავიჭერთ. აბა ნახოთ. აი ავაწყეთ ანკესები, გიო ითევზავებს ესეთი ანკესით. აი გიო, როგორ მოგწო შენი ანკესი? მაგრა. ჰა? მაგრა. და გიორგი ესდება, რომ ქორჭილა დაიჭიროს აი ესეთი ვობლერით. ნახოთ აბა რამდენად აჰა, ძმაო, მიხედე შენ ანკეს შენ თვითონ რა. კარგი? იდი მიხედე შენ თვითონ. მე კი ვითევზავებ აი ამ ჯოხით, არიონით და სილიკონის სატყუარით ვეცდები, რომ დავიჭირო ქორჭილა, აბა. მზად ხარ გიო? ჩავიდეთ ქვევით და დავიწყოთ თევზაობა, მანქანას დავკეტავ და ჩავალთ ქვევით და დავიწყებ თევზაობას. ერთი გზით ჩავდივართ ქვემოთ. ნახოთ, ამინდი ჩვენიერი გრილა. რა ვიცი, წესით უნდა დავიჭიროთ. რა გიო? ჩავალთ ახლა ქვევით და დავიწყებთ თევზაობას. პატარა წყალზე შევიდე. დადე ეგ, ეგ არ გჭირდება, დააგდე მან. აჰა. მიდი. დადექი და დაიწყე თევზაობა. ხო იცი როგორც უნდა ითევზაო? ხო და მიხედე საქმეს. ხო, თევზები გელოდებიან შენ. მიდი. შენ უნდა დაიჭირო ჩემზე მეტი მამიკო. აწიე მიდი და გაისროლე. მიდი. შვენიერი. და ნენელა წამოიღე ტრიალით. თუ თევზი დაჯდება ჩქარა? არა, წამოიღე ნენელა, მე ვიცი. გრძნობ როგორ მოცურავს თევზი? ოპა, არის. დაქაჩა წეღან. მართლა? თუ დაქაჩავს ესე გამოარტყი, უფრო ესე ცოტა ამოკარი უფრო ცოტა. მართლა? მიდი, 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 მიდი. ამოწი, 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 არ გინდა. ახლოს რომ მოვა, ამოწი. მიდი ისევ, აბა ისევ. არა უშავს. მანახე აბა, აბა მე ვცდი ერთს. მანახე, ეს როგორ არის, ეს ცოტა მოვუშვათ. მამ პატარა წყალზე რო შევიდეთ შეიძლება? ა? პატარა წყალზე. კი ნახე? აი ესე. ერთნაირად დაატრიალე, ხო? ერთნაირად. მე ერთნაირად ვატრიალებ. აი, აი, დავიჭირე, დავიჭირე, მამი. ჰუჰუ, გიო, რა მაგარია, მა. შენს დაიჭერ, მამიკო, აუცილებლად. ეს რომელი თევზია? ქორწილა, მა. ოთხი, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, ხო ეგ არის. სხოჩახ, მამიკო. აი ესე თუ გაატარებ, მე როგორც გითხარი, ცოტა სწრაფად გამოატარე და შენს დაიჭერ ძალიან ბევრს, მამიკო. ეს გავუშვათ. არ გავუშვათ, არა, არ გავუშვათ. ნუ შევაგროვოთ და მერე რომელიც გვინდა ის დავიტოვოთ და ხო. აი ამაში ჩავდებ, ხო, რომელიც გვინდა ის დავიტოვოთ, რომელიც არ გვინდა გავუშვათ. აბა შეინც ხა ძალიან ბევრი უნდა დაიჭირო, მამიკო. ერთ წუთში მოგცე. მიდი, აბა შენიც, ხა შენი ჯერია, უნდა დაიჭირო შენი. ეხა შენი ჯერია გიო. არის? დაატრიალე, დაატრიალე. ნელ-ნელა, ნელ-ნელა, არ გინდა ეგრე ჩქარა. აწიე ჯოხი ზემოთ. არის მართლა? ჰა? მიდი, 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 აწიე. ხოჩა გიო. ჰა-ჰა-ჰა, საღო, პატარა თევზია. ხოჩახ, მამიკო. დავიჭირე თევზი. ხოჩახ, ხოჩახ. აი, გიორგი როგორ იჭერს თევზებს. ხოჩახ, მამიკო. ხოჩახ. არა, შევაგროვოთ მოი და მერე გავუშვათ ბოლოს, ხო? ნახოთ. ნახოთ რამდენს დავიჭერთ. ანახე? მოდი. ოპა, ეს ეს გიორგის დაჭერილის თევზი, ქორჭილა. ხოჩახ, მამიკო. ძალიან მაგარი ხარ. აი რაზე დაიჭირა. აი იქაც არის. აი ყოჩახ, მამიკო. მიდი. მე ამას გავუშვებ, შენ გააგრძელე თევზაღობა. მე ამით გავაგ. ხო. მე იცი რა ადგილას გადავაგდე? გავაგდოთ. პატარა თევზებია. ამაგეში. აი ეს აქ გადავაგდე. მიდი, გავაგრძელოთ თევზაღობა, მიდი. მან აზრი არ აქვს, მას გადააგდე. მიდი. რამდენია? მიდი, მიდი გიო, აწიე, აწიე, ნუ გეშინია, ატრიალე, აწიე ზემოთ. აუ რა მაგარია. ა ნუ გეშინია, ნუ გეშინია. ნელა, ნელა, ნელა რა ხელა მამიკო. კაი, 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 გააჩერე, გააჩერე, გააჩერე წყალს, არ ამოწიო, არ ამოწიო, მამი, არ ამოწიო, ჯოხი გატყდება. რა ხელა თევზი დაიჭირა, ხალხო. ჩემს ეთი დიდი თევზი დაიჭირა. ნელა. ნელა, ნელა, მამი. ნელა, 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 ნელა. ნელა თორე შეიძლება გაძვრეს. ოპა! შეხედეთ ხალხო გიორგიმ რა ქნა. გიორგიმ რა ქნა შეხედეთ. ამ პატარა ღლაპმა ამან. ამ ღლაპმა ამან რა გააკეთა? შეხედეთ ხალხო. აი დაგანახეთ. შეხედეთ. შეხედეთ. ა? რა ვარი ქორწილა მოაგდო? და თქვენ სად იყავით 6 წლის რო იყავით? ჩაარტყი მოდი. ნახე, ნახე რა მხელა ყოჩახ მამიკო. ნახე რა მხელა. მოხსენი, ეგ არ გავუშვა. და სმიტის ყანყალა, გმირი ყოჩახ მამიკო, ნახე რა მაგარი. ხო მაგარი გაასწორა დინმა თევზმა. აი რა ქორწილა არის. იფ შეგენაცვალე. შეგენაცვალე მამიკო რა. ბრავო, ბრავო, გავაგრძელოთ თევზს, ამას შევინახავ ახლა. მოკლედ, გიორგიმ ჯერჯერობით ჯობნის ერთი პატარა თევზი ყავს დაჭერილი და გიორგის ორი. გიორგის ორი. სისხლი და თავის მოჭრა, დროზე რაღაცა უნდა მოვიფიქრო. გიო, ცოტა ზევით აწიე ჯოხი, აი ეგრე გეჭიროს, აი ეგრე გეჭიროს. და თუ იგზენი თევზის ჩარტყმა, ესე წამოარტყი, ნახე გიო? აი ესე, აი? ხო, წამოარტყი ცოტა, რომ დასჯდეს კარგად თევზი. დამიძახე, ხო? თუ იგზნობ, რომ თევზი დაჯდა, კიდე დაიჭირა, ხა ხო? აა, გაძრა. მიდი, გააგრძელე. ყოჩა, ყოჩა. აი ამ კესს ამყარებს რა. მეუბნება რომ ისა, შენ მაგარი მიდი, გააგრძელე, მამიკო. ფრთხილად გააგრძელე, მიდი. კიდე დაიჭერ. ოპა, ჩემი ჯერია. მეც დავიჭირე. აპა რა. აპა რა, 2-2 გიო. შენიერია. ეს უკვე არ არის ცუდი. მაგრამ მე შენ უფრო დიდი დავიჭირე. შენ უფრო დიდი დაიჭირე კი. აბა რა შეიძლება? აი. აბა ეგ ჩემი. ოპა. ესეც სილიკონზე დავიჭირეთ. არ გაკიდეს მაგრად მამი. მოდი ჩავუშვათ. აბა ეხა უნდა დაიჭირო შენ. აი ძალიან შორს რა დავიგდე მარტო. მიდი, წამოიღე და დაიჭერ. ეხა? აბა მიდი. ამ ადგილას ზუსტად იცი. ადგილი ზუსტად იცი, რომ მან დავის თევზი. ოპაც. ოპაც. ნელა გროვდება. არა უშავს, სულ ერთ დაიჭერ. დავიჭერთ ხან ვერ. სამი თევზი დავჭირი. არა, ოთხი, ხო? ოთხი თევზი გვაქვს. მოკლედ ჩვენიერი თევზაობა გვაქვს რა. სეჯიბრი არ გვინდა? ოპა, დავიჭირე! მაგრამ ძალიან პატარა. ძალიან პატარა, მაგრამ მაინც გეთვლება. მაინც გეთვლება. მომე. ეს გავუშვათ? გავუშვათ ხო ეს. მომე. ოჩახ. 2-3. მოდი ეს გავუშვათ. აჰა, მიდი. დიდები შევინახოთ მარტო. არის. ვაიმე, რამხელა დაიჭირა. გიო, გიჟი ხარ, მოდი აქეთ. აქეთ. ნახეთ, ხახო რა შვება. გიორგი დღეს მაოცებს რა. გიჟი ხარ მამიკო რა. და ამის სახეთ შეხედეთ რა. კარგია მა? კი. ძალიან მაგარი, ქორჭილა ქვია იმას. ძალიან მაგარი ხარ მამიკო. რა შვები დღეს? გიჟი ხარ რა. პროფესიონალი. 4-2-ია. პროფესიონალი ხარ მამიკო რა. პროფესიონალი მოთევზავა. ხო, აბა გავუშვათ ესეც. დიდი? არა, გავუშვათ ბადეში. ჩვენ ბადეში გავუშვათ. მაგრა, აი ძალიან მაგარია რა. მე მგონი დღეს ამოწყვიტავ თევზებს, ხო? დღეს ამოწყვიტეთ თევზები მე და შენ მამიკო. არა, კიდე იქნებიან. უამრავ. აგე. აი, რა შორ გადავაგდე იქა. მიდი გააგრძელე. დავიჭირე. დაიჭირე? კი. ყოჩა. პატარა. მოდი გავუშვი. მოდი აი გავუშვათ. ყოჩა. ყოჩა. თხილად და გააგრძელე თევზაო. მიდი, ყოჩა. მართლა? აწიე ჯოხი. აწიე ჯოხი ზემოთ. ნელა, ნუ ჩქარობ. აწიე ჯოხი. აუ რა გიჯობა. აწიე ჯოხი. ნელა, წამოიყვანი აქეთ, ნაპირისკენ. ნაპირზე ამოწიე. დაატრიალე კიდე და ამოწიე. ნახეთ ხალხო, რა მხელა თევზებს იჭერს. წყალში არ ჩავარდეს ეხა, აქეთ ყავდე, შეიძლება მოძვრეს. ახ, ჩემი რომ ხელო. გიო, წყალთან ახლოს არ ყავდეს. ნახეთ რა მხელა თევზებს იჭერს. გიჟია, გეუბნები, ჩემზე მეტი დაიჭირა დღეს. გიო, წყალთან ჩაგივარდება იცოდ. არ გატეხო ჯოხი, მოდი იმას ქენი. დადე ჯოხი და მოხსენი, ხო? დადე ჯოხი და თევზი მოხსენი და თევზი მოიტანე. ოღონდ არ დაადგა ჯოხს ფეხი. იცი რა ქენი? თევზში პირში ჩაუყავი ეს. ხო, არ გიყვენს, ნუ გეშინი. მოკიდე კარგად. არ ჩავარდეს წყალში ეხლა. ეგრე არა, პირში ჩაუდე. აი, არა უშავს, დაგეხმარები მე. მამი, ერთო მოდი. მოდი გასწავლი ეგ როგორ უნდა მოხსნო. მოხსნა. ნახე გიო? ხო, ეგ ეგრე უნდა მოხსნა, მაგრამ ნახე, ეხლა შეიძლება აი ეს, ნახე, აი ეს, აქ. აი ეს, ნახე. კაი, წაიღე და ჩადე. აი ეს. აი აქ მოკიდე ეს და ვერ გაგექცევა. ოჩახ. მითი, თხილად, ან დააბიჯვანკეს. კაი ბატონო. ამ ხელა თევზი დაიჭი. ნახეთ რა დღეში არის ეს. მაიმუნი ბავშვი ეს. არ მინდა მამიკო, არა მიდი შენი თევზავე შენ დაიჭირე. გიო არის ჩემპიონი დღეს. მეც დავიჭირე გიო? მაგრამ შენ რო დაიჭირე დიდი ეგეთი არ არის. ბრავო! ბრავო! შენ რა მაგარი თევზაობა გამოგვივიდა. ბრავისიმო! აი, კიდევ ერთი თევზი. ამჯერად ჩემი დაჭერილი. ამასაც გავუშვებ. ჩვენს ბადეში. აბა. არის კიდე? კიდე დაიჭირა ხალხო. ბრავო. ბრავო გიო, ბრავო. მიდი, დადე აქეთ ქვებთან და მოხსენი. მიდი. ეხა უნდა დავიჭირო, არის? ო, არ არის? თუ ძალიან პატარაა, არ ვიცი. არ არის. არა, ვერსად ვერ წამივა, ეხა მაგას მაინც დავიჭერ. შენ იქეთ იცროლე გიო. ნახე, ეხა დავიჭერ, ნახე, გიო. მოიცა? მიდი. მიდი. გიო. ჰუ. ხო გითხარი. ო, საკმაოდ დიდია. ოპა! ესეც ჩემი ქორჭილა. აბა რა. შენ გონია მარტო შენ იჭერ? შენ იგებ კი. მშვენიერი ზომის ქორჭილა დავიჭირე. ჩემო ძვირფასო ამ ვიდეოს მაყურებლებო. ესეთი მშვენიერი საღამო გამოგვივიდა მე და გიოს დღეს. ამ თევზსაც ეხა შევინახავ, აი. ითევზაოთ კი, აბა რა, გავაგრძელოთ. არის? მაგრამ პატარაა, ხო? ყოჩა. ყოჩა გიო, ყოჩა. აი როგორ დაიჭირა გიო. კიდე. კი, მშვენიერია. თხილად მოხსენი. მოკლედ, მშვენიერი საღამო გამოგვივიდა მე და გიოს დღეს. კარგი იყო. ნუ თევზაობა ზოგადად ესეა, ამას წინებზეც ვიყავით რაღაც წასული მგონი იორზე. ერთი სალი დავიჭირეთ მარტო. ანუ ხან გაგიმართლებს, ხან არა, უნდა იაროთ, უნდა ითევზაოთ და აუცილებლად გაგიმართლებთ. ყოჩა გიო. აუცილებლად გაგიმართლებთ და აუცილებლად ისიამოვნებთ თქვენც. ვისაც გიყვართ თევზაობა. გიორგის ძალიან შეუყვარდა თევზაობა, ძალიან მოსწონს და სულ მეუბნება, რომ წავიყვანო სათევზაოდ და რა ვიცი, მეც მიყვარს თევზაობა და რატომაც არა, ერთად ვივლით ხოლმე. გიო, ნახე იქ არის თევზები, მოიტანე ეს და ჩავდოთ ერთად. აი ქვევით. დღეს ძალიან მაგრად ითევზავა გიო. გიო, რამდენი დაიჭირე სულ? გახსოვს? 9. შენ დაიჭირე 4. ხო. არა, მე არა. დღეს მართლა ჩემზე მეტი მე. ეს არის მერვე. ჩემზე მეტი დაიჭირა მართლა რა. ძალიან მაგარი თევზაობა გამოგვივიდა დღეს. გიო, არ გაგექცეს მა. სად დადე ის თევზი? რა? თევზი სად დადე? აა. ხო და არ გაგექცეს შემთხვევით. გიო სატყუარა ძალიან მაგრად მუშაობს, რაღაც მიწის ყაყაა. თხილად არა უშო. მოკლედ, დღევანდელი დღის გმირი არის აი ეს კანკალა Smith Puris, აი ესეთ ფერში. გიორგი მიჭირა ამით, რა ვიცი, დაახლოებით 10 ცალი დაიჭირა რა. 8 ცალი. ჩემზე მეტი. ხო და ნახოთ, ახლა გიორგის გამოართვი მე ეს. მათხოვე მეთქი და აი მგონი რა სხვა დაუგი და კიდე დაიჭირა. გიო გიჟი ხარ რა. მეგეთ. პატარა მწვანე კანკალა დაუგე და ეგრევე დაიჭირა კიდე. ბრავო გიო, მოდი გავუშვი ეგ მოხსენი და გავუშვი. მე კიდე გავაგზელებ აი ამ კანკალით თევზაობას, ნახოთ ერთი. ჩემს ხელში რა სიზავს. წყალში იქნება მამიკო, დამოწიე. ესეთი გვაჭილა მოხარ, ატარებთ. გავუშვი. ერთი კაი დიდი ზომის დაჭერა მინდა რა. 300-400 გრამიანი, არა 500 გრამიანი. ჩვენიერია ეგეც, ხო? ხო, ერთ წამში დავიჭირე. ეგეც მაგრად მუშაობს. აი, იყო რაღაც ჩარტყმასავით. ოპა! არის. ძალიან დიდი არ იქნება, მაგრამ ცუდიც არ არის. მოდია. რა კაია. არა, ეს კანკალა არის გიჟობა, ნახეთ ხალხო, აი. ეგრევე დავიჭირე. ოპა! ნახე რა კაია. რა კაი ზომა. ოპა რა, ნახე მა. აუ, შეხედე რა დაიჭირა. რა მხელა ნახე. მოდი აქ. მაგრამ მე ეგეთი 4 ცალი დავიჭირე მაქსიმუმ. შენ ძალიან მაგარი ხარ. არა, მე ხო აი 6. ნახეთ ხალხო, აი შენიერი ზომაა, შენ გენაცვალე. ცალი დავიჭირე. მაგრად თევზაობთ რა. ძალიან მაგარია. აი ესეთ პატარა ადგილს მივაგენი ახლა ძალიან ბევრი იჭირება, ოღონდ ძალიან პატარები. აი ესეთები იჭირება ძალიან ბევრი და იდეაში ესეთების დაჭერა ჩვენ უკვე აღარ გვაკმაყოფილებს. ჩვენ გვინდა დიდები. ხო, გავუშვი გიო ეგ. გიოც იჭერს იქეთ პატარებს. აი ესე ნაპირთან ჩავაგდებ და ეხა ეგრევე უნდა დაждდეს კიდე რა. ხო, ჩარტყმა იყო, რა დაждდება ნახეთ. პატარა დაждდა. აი გაძვრა ისე. კიდე, ძალიან პატარა ნაპირთან ახლოს. მაგრამ რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ცოტა დიდებიც გამოერევა თქო, მაგრამ რაღაცა არ ჩანს ჯერჯერობით და ესე პატარების დაჭერა არ მინდა. ოჩახ გიო. აი, კიდე პატარა დასჭდა. ცოტა მოზრდილი ზომაა, მაგრამ მაინც პატარა, აი. ესეთი ზომა ამჯერად. ასე. ნუ გავერთობით რა, დიდი ზომების დავიჭირეთ, რავი, უამრავი თევზი დავიჭირეთ, მოკლედ დღეს გვაქვს საოცარი დღე. მე და გიოს, ეხა გიოს გადმოვიყვან და გიოს ვათევზავებ აქეთ. ბევრი თევზი მოდის და გავხარდება. გიო, დაგვანახე, აბა რამდენი თევზია. აი. ნახეთ რამდენი თევზებია. რამდენი გაუშვით? ერთი 10-15 ცალი გავუშვით პატარები, ხო? არა, 7 ცალი პატარა დავიჭირე. შენ? არა. აი ხო. მე დავიჭირე 4 ცალი პატარა და შენ დაიჭირე. აი რამდენია? შენ დაიჭირე 5 ცალი პატარა. კიდე გავაგზავნოთ თევზაობა? კი, წამო. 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 1.5 საათი. წამოიღე. დაგვრჩა და ცოტა იქეთ გადავიწიოთ და კიდე გავაგზავნოთ. წამო. ქვევით უფრო და იცის რა ქენი, აი იქეთ ისროლე უფრო. გიო, იქეთ. ხო, ცოტა უფრო ნაპირისკენ. და ეგრევე დაიჭას. ეხლა წესით გიო, ეგრევე უნდა დაიჭიროს. შეიძლება დიდი ზომა არა, ნენელა დაატრიალე ქვევით დაწეულად. ქვევით დაწეულად. მიდი და მოვა. არა და დიდი იყო. მოვა, იქეთ ნაპირისკენ ისროლე უფრო. ესადაც ისროლე. ხო. კარგია. ნახე გიო. ნახე რამხელა სატყუარაა და. აი გიომას დაიჭირა. ნელა, აი გიომას დაიჭირა. მე პატარები იჭირება. არა, მამიგო, გავუშვათ. ეს რა არის? გავუშვათ ეგრევე. აუ, ძალიან დიდია. ძალიან კაია, გიო. ოპა! ო, დიდია ეს. ნახე, ხახო, რას უშვება ანკეს, ნახეთ. ნახე, რას უშვება ანკეს. ნახეთ. ჰუ, რა კაია ნახე, მა. კაი ზომა. მიდი და შენც დასვავდი, იცი. ძალიან მაგარი ზომა. ეცა, როგორ არის? ადია, კრესად ვერ გაიქცევი შენ. იფ, აი. აი რა კაია. მშვენიერი ზომა. აი კიდე დაიჭირა გიომ და უშვებს, მეც დავიჭირე, მოკლედ. აგრად ვიჭერთ რა. ესეთ პატარა ზომებს უკვე აღარ ვინახავთ, უშვებთ. რავი, უამრავი დავიჭირეთ. პატარები იჭირებ. მოკლედ, ამით ვამთავრებთ თევზაობას. გიო, აბა რა სიტყვა? რავი, კარგი იყო. მაგარი იყო, არა? მოდი, მაგარი თევზაობა გამოგვივიდა. როგორი კმაყოფილი ხარ, აბა შენ? კაი. გიო, მოკლედ დღეს გამაოცა რა, ჩემზე მეტი დაიჭირა, ჩემზე დიდები დაიჭირა და რა ვიცი. მაგარი ბიჭი ხარ რა. აი ხა მოდი, იმას ვთქვათ, გადმოვყაროთ ეს თევზები და პატარები გავუშვათ, ხო? მიდი აბა, მე ჩვენი ანკესები აქ არის. ამოატრიალე და გადმოყარე ყველა, ნუ ძალიან ბევრი გავუშვით. ალბათ ერთი 20 ცალი პატარები რაც იყო აი ეგრე. აი ეგრე. აი ამ ხელები. კაი ყველას კაი ზომაა. აი ზომებია, მაგრამ პატარებიც არის და გავუშვით. აი ეს არის პატარა. მოიტანე ეგ თევზის ჩასაყრელი. აბა გაშალე. გაშლილია. მოდი ახლა ეს დიდი რაც არის ეს წავიყვანოთ. კიდე რომელი? აი ეს. 2, ესე 3. სამი, აბა კიდე რომელი? 4. 4, 5. არა, 5 ეს დიდი. დანარჩენი მგონი თუ რამდენია 6 ის არის. და ესე და ეს. არა, ესენი აღარ გვინდა. ეს სამი ავიღოთ. გავუშვათ ეს. ეს და ეს, კაი ზომაა რა გინდა. არ გვინდა გვეყოფა ჩვენი ის კაი მაგრამ. ზომებია ეს. გვეყოფა ისინი რა ხუთი ყურე. ცალი? ხო რა. მიდი ეხა ეგენი გავუშვი, მიდი. მიდი. ეს არის შენი და ადი მოვუშვი. მიდი კიდე აიღე ყველა და გავუშვი. ესენიც არ გვინდა. გავუშვათ. ეს. და ეს. გავუშვი. მოკლედ ძალიან მაგარი თევზაობა გამოგვივიდა მე და შენ. ჩაარტყი, გავიბანოთ ხელი. ჩაარტყი ბინძური ხელი. იო! მაგარი იყო რა. ჩვენი ანკესები ძირითადად ყველაზე მაგრად იმუშავა აი ამ ყამყალამ, ყველაზე დიდი ზომები გიომ დაიჭირა ეს ყამყალაც ზოგადად. ნუ სილიკონით ბევრი არ მითევზავია, სავარაუდოდ სილიკონზეც გავიჭერთ. 1 2 ცალი კიდევ ხო. აბა, დაემშვიდობე ყველას. აბა დროებით. ტბის პირას ვართ ისევ, აი აქ ვრჩებით, დღეს მე და გიო. გიო. ეხლა ვაპირებთ, რომ დავანთოთ ცეცხლი, აი ნაკვაჩხალი და შევწვათ ჩვენი თევზუნიები გრილზე. აბა, ეს დავადოთ. შეჭამ გიო? კი. ეს ხო დავადოთ. არა, ეგ დაგვჭირდება, რომ ესეთ დაუბეროთ. მალე დაინთება ეხლა ქვევით ისინი გვაქვს და მალე იქნება ზარი. შაჟი კაცი რო დავანთოთ. აი ესე გავწმინდე ჩემი ქორჭილები, გავასუფთავე, მოვაცალე თავები და ვცდილობ, რომ შევწვა გრილზე. იმედია, რომ შეიწვევა, მანდა მაინც კარგი ნაკვაჩხალი არა მაქვს, მაგრამ ნახოთ რა გამოვა. გიო, შეჭამ? აბა ვნახოთ, შევწვათ. რა შვები, გიო? აი ესეთი დაღამდა. სასწაულთან ვართ, ჩვენი თევზი იწვევა. ჩვენიერი ამინდია, სიგრილია, თბილისში ძალიან ცხელოდა, აქ ძალიან მაგარი ამინდია, შეცნია ძნელი. აი ესე შევწვი თევზები, ცოტა კიდე უნდა. ნუ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ დამწვარია, მაგრამ ამას ისეთი უხეში კანი აქვს, რომ დაჟე ესეც შეიძლება არ ეყოს და უფრო მეტი შეწვა იყოს საჭირო და ცოტას კიდე დავამატებ. შვენიერი გამოვა. აი ესეთი შვენიერი ვახშამი გამოგვივიდა მე და გიოს. ეს გავაკეთებ, აი ესე უფრო კარგად ჩანს. თევზი შვენივრად შეიწვა, აი პატარა სენდვიჩებიც გავაკეთე. აბა გაგვიმარჯოს გიო. გაგვიმარჯოს დღეს საოცარი დღე გამოგვივიდა. წავედით მეგობრებო, მოკლედ ესე ჩაიარა დღევანდელმა დღემ, შვენივრად გავერთეთ მე და გიო, ხო მამი? ხო. კიდე წამოვიდეთ ხოლმე? ჰა? კიდე წამოვიდეთ ხოლმე? აღარ არის დიდი თევზები და ყველა დავიჭირეთ? მე აბა მაშინ ნახოთ. კი არის კაცო, თევზები ცენტი რა არის. აბა, მიდი, აბა გასინჯე როგორია თევზი. აბა, მიდი მითხარი. თუ მოგეწონება. გასინჯე ცოტა. გემრიელია? კი. აბა, გაგიმარჯოთ ყველას, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ და რა ვიცი, წარმატებულ დღეებს გისურვებთ და ესეთ გასვლას ზაფხულში მით უმეტეს ძალიან ასწორებს ესეთი საღამოები სიგრილეში. თევზაობას არაფერი არ ჯობია, ხო გიო? აბა წავედით დროებით, აბა, კარგად.